ხშირად ვებნევი, მაგრამ ყველაზე მეტად მაშინ, როცა ვინმე მეკითხება თუ რა არის ჩემი საქმიანობა. Verastros povolob sitqebs amis ise asaxsnelad rom sirtsqulis shekrtsneba ar dameuplos shishi ar dameuplos imis rom adamianebi chatlian rom suleli var ghirebuls araperso aketeb influenceri var amis natslat siamavnebi tvitqodi rom chemi sakmianoba davinaxo silamaze chem sirkuliv da is gavaziaro magram ase ifikreben rom giji var jobs iso fikrobnen rom suleli var არ ვიცი საიდან მოვიდა ეს შეგრძნებები იმ ადამიანებთან ურთიერთობაში, რომლებიც ჩემს შემოქმედებას არ აღიარებდნენ, თუ უბრალოდ ხალხის ზოგადი წარმოდგენა ინფლუენსერებზე, რომელიც არც უნდა მატარდებდეს თუ კი მწამს საკუთარი შემოქმედების. ზოგჯერ ჩემი სხეულის ფოტოებს ვაზიარებ ხოლმე. ჩემი სხეული არა როგორც სექსუალურობა, არამედ როგორც ბუნება. მიყვარს, თუ როგორ გამოიყურება ადამიანის ყველაზე უსუსური მდგომარეობა. სიშიშვლე. და მიყვარს ამ მდგომარეობაში თავად ყოფნა, მასზე დაყრდნობით შემოქმედება. ვიცი რომ ბევრისთვის ეს უბრალოდ სხეულის დემონსტრაციაა ყურადღების მიქცევის მიზნით. განარამეც სულ ვხედავ ყურადღების მიქცევაში, არა უბრალოდ არ მინდა რომ ის ემოცია, რაც იდება ჩემს კონტენტში, ზედაპირზე რჩებოდეს. ადამიანების აზრს ამ ხელო მნიშვნელობას ადრე არ ვანიჭებდი, თამამად ვაჟღერებდი ჩემს იდეებს და სამომავლო მიზნებს. ყველაფერს მივახციე, რაზეც ბავშვობიდან ვოცნებობდი. სულ ვიცოდი, რომ ხალხისთვის სილამაზე უნდა მიმეწოდებინა იქნებოდა ეს ცეკვა, მუსიკა, თუ აიფონით გადაღებული ფოტო. რატომ რცხვენია მის ასე, მიუხედავად ათასობით დადებითი შეფასებისა? დანაშაულის შეგრძნება იმისთვის, რომ ჯანსაღი ვარ, მიბიძგებს არა ჯანსაღი გარემოსკენ. ვარჩევ ისეთ ადამიანებს, რომლებსაც ბევრი დახმარება სჭირდება. გავაზრებლად, რა თქმა უნდა. სიამოვნებს, როცა ჩემს გვერდით ისინი სუსტები არიან. სიამოვნებს, როცა მიზიარებენ თავის გასაჭირს და მე მათ ვეხმარები. მაგრამ ზოგჯერ მეც მინდა მათთან სუსტი ვიყო და თუ თავს ამის უფლებას ვაძლევ, ისინი გარბიან. ამისთვის მათ არ ვადანაშაულებ, მესმის მათი. ყოველთვის ყველას იმესმის. კარგად გამომდის სიტუაციების სხვების პოზიციიდან დანახვა. არა მხოლოდ დანახვა, შეგრძნება. სულ მომწონდა ჩემში ეს მიმღებლობა იქამდე, სანამ მან ჩემი სიმყარე არ დამაკარგინა. ახლა ამ სიმყარის თავიდან აღმოჩენის პროცესში ვარ. მინდა ისევ მყარად დავინახო, თუ რა არის სწორედ ჩემთვის და აღარ დავიკარგო სხვების სისწორეში. ჩემში ისეთ მეტად ბევრი დედა ჩემია. მახსოვს სულ პატარა ჩემი თავი. 10 წლის ჩემი თავი. დედას ეუბნებოდა, რომ მისნაირი არასდროს იქნებოდა. განა იმიტომ, რომ ცუდი იყო. ზედმეტად კარგი იყო, იმდენად კარგი, რომ საკუთარი თავი მსხვერპლად შესწირა სხვების დახმარებას. მოგვიანებით 26 წლის მე. მისი ცხოვრების სიუჟეტს ვიმეორებ. განსხვავება იმაშია, რომ ის ასე ბედნიერია, მე კი არ ვიქნები. ამაზე ბევრს ფიქრობ ხოლმე. უცნაური ის არის, რომ ის ყველაფერი, რაც ახლა ვთქვი, სადღაც ძალიანაც მელამაზება. ლამაზად მაფერხებს ცხოვრებაში.